უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ ეს სინგლი ალბომი, რომელიც ჩვენ გამოუშვით წინა ხევრის წინ, დაახლოებით წინა ხევრის წინ, ეხება ათონის მთაზე ივერონის მონასტერში საქართველოს პატრიარქის ისტორიულ ვიზიტს. ახლა შეგვიძლია ვიკითხოთ, რომ რატომ ისტორიული ვიზიტი და ძალიან მარტივად ახსნე ამას, ეს იყო ჩვენი პატრიარქის, საქართველოს პატრიარქის პირველი, მე ვიტყოდი, განსაკუთრებული აი ესეთი ვიზიტი ათონის მთაზე, ვინაიდან არც ერთ ქართულ პატრიარქთანაც 2004 წლამდე ფეხი ათონის მთაზე დაგმული არ ჰქონდა. იყო რამოდენიმე მცდელობა ექსპედიციების, საეკლესიო ექსპედიციების საქართველოდან, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ მაშინ თქვენ იცით, რომ არ იყო ვთქვათ ტექნიკური საშუალება, ტრანსპორტის, მოგზაურობის, ბოლო წლები იყო, თქვენ კარგად გახსოვთ, საბჭოთა პერიოდი, რაც თავისთავად აჩერებდა ამ პროცესს და პრაქტიკულად შეუძლებელი იყო ათონზე მოხვედრა. აი, ჩვენი პატრიარქი, უწმინდესი და უმეტარესი ილია მეორე, 2004 წელს ათენში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ორი კვირა იმყოფებოდა და ამ ვიზიტის ფარგლებში არა, უკვე ცალკე სამი დღე შემდგომში ეწვია ათონის მთას. მე ახსნი, რატო არა ვიზიტის ფარგლებში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ეს გეოგრაფიულად ერთი ტერიტორია, ეკუთვნის საბერძნეთს, ეს არის საბერძნეთის ამ შემთხვევაში ტერიტორიული იურისდიქცია, მაგრამ თუ შევხედავთ სასულიერო იერარქიით, ეკლესიური იერარქიით, ათონის მთა არის მსოფლიო საპატრიარქოს დაქვემდებარებაში. გეოგრაფიულად ის არის საბერძნეთის ტერიტორია, მაგრამ მორჩილებაში არის, საეკლესიო მორჩილებაში არის მსოფლიო საპატრიარქოსთან. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, პროცედურებიც იყო დავარქვათ ესე ცალკე, იმიტომ რომ ცალკე შეთანხმდა ეს სამდღიანი ვიზიტი ათონის მთაზე და 21 მაის პატრიარქთან ერთად, სინოდის სხვა უმაღლეს პირებთან, სასულიერო პირებთან ერთად, ჩვენ დავიმგზავრეთ სალონიკიდან ურანოპოლში და ურანოპოლიდან მერე თავისთავად გავიმგზავრეთ უკვე ათონის მთაზე ბორნის მეშვეობით და პირდაპირ გეტყვით ჩემი ცხოვრების აი ამ დავარქვათ განსაკუთრებულ, მე ვიტყოდი, აი მოგონებებში პირველი და უმნიშვნელოვანესი არის ვიზიტი ათონის მთაზე პატრიარქთან ერთად. ჩემ დასაბედნიეროდ მაშინ მე გახდით საქართველოს ელჩი საბერძნეთის რესპუბლიკაში, აქედან გამომდინარე მე ვალდებულიც ვიყავი და ეს იყო სიამოვნება, რომ ჩემ დავარქვათ ჩვენი ეკლესიის პატრიარქთან, უნეტარესთან და უწმინდესთან ერთად ჩვენ ჩავსულიყავით ათონის მთაზე და გვენახა ივერონი, იქ აშენებული უნიკალური, მე ვიტყოდი, დედამონასტერი ივერონისა და ასევე ის პატარა სამლოცველო, სადაც დაბრძანებული არის ივერიის ღვთისმშობლის ხატი. რა თქმა უნდა, ისტორიულად ეს იყო უმნიშვნელოვანესი ვიზიტი, მაგრამ ჩემთვის ემოციურად ეს იყო ასევე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველად ვნახე მე პატრიარქი, როდესაც მან ყველაზე დიდი სიწმინდე მოილოცა და ეს იყო ძალიან შეზღუდულ წრეში, მე ესე ვიტყოდი, იქ იყვნენ სინოდის წევრები, თვითონ სალოცავი პატარაა, ეს არის აშენებული კარიბჭესთან, როგორც ბერძნები ეძახიან ხაზს, პორტაიტისა, კარიბჭის მცველი და ივერონის მონასტერში დაბრძანებული ხატი არის უნიკალური. მე ვიტყოდი, ის გამორჩეულია ათონის მთაზე, არა მარტო ივერონში, ამ შემთხვევაში არამედ ათონის მთაზე და ერთ-ერთი უპირველესი და უმნიშვნელოვანესი ხატია აი ამ განსაკუთრებულ სასულიერო განზომილებაში, რომელსაც პრაქტიკულად სადარიც არ აქვს, იმიტომ რომ ათონის მთა არის მაინც ყველაზე, მე ესე ვიტყოდი, განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი, თუმცა არის, რა თქმა უნდა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ადგილები, როგორც არის ჯვრის მონასტერი იერუსალიმში და ასე შემდეგ, მაგრამ ათონის მთა თავისი ბუნებით, თავისი მწყამსით, თავისი ისტორიით, თავისი განსაკუთრებულობით არის
ერთ-ერთი უპირველესი ქრისტიანული მართლმადიდებლური სამყაროში და აქედან გამომდინარე მე სულ ამბობ ხოლმე რომ ეს იყო ალბათ ღმერთის სწორედ აი ესეთი რაღაცა ხელდასმით მოხდა ჩემი იქ ჩასვლა პატრიარქთან ერთად და აი სამი დღის მის უწმინდესობასთან ერთად გატარებული საათები და დღეები. ხა რაც შეეხება თვითონ წიგნს, მე-16 საუკუნეში პრაქტიკულად ანთონის დაზე ივერონის მონასტერმა, როგორც ქართულმა მონასტერმა შეწყვიტა არსებობა. დღეს როგორც მოგესმებათ იქ არიან ბერძნები, მაგრამ მიუხედავად ამისა ბერძნებსა ძალიან კარგად ესმით, რომ პირველი დამფუძნებლები და პირველი მე ვიტყოდი მედროშეები სწორედ აი ამ განსაკუთრებული მონასტრისა, რომელიც მე ჩემი შეფასებით სამეულში მაინც შედის ათონის თვაზე 20-მდე მონასტერია, ეს არის დიდი ლავრა, შემდგომში არის ივერონი, ჩვენ ყოველ შემთხვევაში ესე ვიყურებთ და ქსეროპოტა. როდესაც დელეგაცია როდესაც ჩვენ ჩავედით ივერონის მონასტერში, შეხვედრა იყო განსაკუთრებული, ბერძნები განსაკუთრებულად დაგვდნენ, განსაკუთრებული სიტყვები, მაგრამ იქ აშკარად იგრძნობოდა ის განსაკუთრებული სიტყვილეც, რომელიც ბერძნებს ახასიათებს და თქვენ იცით, რომ ის რაც იყო ქართული და შემდგომში გახდა ბერძნული, ეს ყოველთვის მათთვის ძალიან დამაფიქრებელია და ძალიან ფრთხილად ეკიდებიან ამ იმას, ვინაიდან აი ეს ადამიანები გახლავან მეათე საუკუნეში ამ უნიკალური მე ვიტყოდი არა მარტო სასულიერო, არამედ საგანმანათლებლო და ზოგადად რენესანსის ეპოქის ქართველებისთვის რენესანსის ეპოქის დამწყები ათონის მთაზე. იმიტომ რომ როდესაც გიორგი მთაწმინდელმა და ეფიმე მთაწმინდელმა ივერონის მონასტერი დააარსეს, ეს არ იყო მხოლოდ ქართველი იმაზე, რომ ეს ყოფილიყო მხოლოდ სასულიერო. არა, ეს იყო საგანმანათლებლო ცენტრი, რომელიც თუ ესე ვიტყვით, ქართული რენესანსის, აი მეათე საუკუნეში ქართული რენესანსის უდიდეს ფუნქციას ასრულებდა. არაერთი თარმელობითი სამუშაო გაიწია იმ პერიოდში, ბევრი რამე თარგმნა როგორც ბიზანტიურიდან ისე ქართულად, ასევე ქართულიდან ბიზანტიურად და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ გარდა ამისა ეს იყო ცენტრი, სადაც ლიტერატურული ძეგლები იქმნებოდა და ლიტერატურული ნაწარმოებები იწერებოდა, რაც უნიშნალოვანესი იყო ჩვენი ქვეყნისთვის სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ჯერ კიდევ პირდაპირ გეტყვით ევროპაში აი ესეთი აღმავლობა არ იყო რენესანსისა და კულტურული განვითარების. ასევე მეფთვიმე და გიორგი მთაწმინდელებმა შექმნეს ის განზომილება, რასაც ჩვენ პირდაპირ გეტყვით უფრო მეტად უფრო უნდა ვაფასებდეთ, იმიტომ რომ ივერონი არ არის მხოლოდ სასულიერო ცენტრი, ეს არის ასევე კულტურული საგანმანათლებლო ცენტრი, სადაც 3000-ზე მეტი ხელნაწერი დღემდე ინახება, ინახება ის უნიკალური თარგმნელობითი ამ შემთხვევაში შედევრები, რომელიც პრაქტიკულად მასსადარი არა და ასე რომ ჩვენ მნიშვნელობას ალბათ რადგან გამომბაში ახალი თაობა, ახალი თაობის სტუდენტები უფრო მეტად მიანიჭებენ ამ საგანმანათლებლო ცენტრს. ფათაშორის რექტორთან, ბატონ გიასთან ერთად ჩვენ შევთანხმდით, რომ აუცილებლად ის ხალხი, ვინც ძველბერძნულს სწავლობს უნივერსიტეტში, ვინც ახლოს არის თქვათ ელინისტიკასთან, ნეოგრეციკისტიკასთან და ზოგადად ლიტერატურულ აი ამ განზომილებასთან აუცილებლად ჩავიყვანოთ ივერონში რამოდენიმე დღით და თქვათ ვაზიაროთ იმ დიდ კულტურულ მემკვიდრეობას, რასაც ივერონის საცავი საგანძური ინახავს. ხა საინტერესო ერთი მომენტი, რომ როგორ გადავიღეთ ჩვენ ეს ფოტოები. პირდაპირ გეტყვით, უმკაცრესი ცენზურა არის ბერების მხრიდან, რომ ზედმეტი იქ არავინ არ გადაიღოს. უბრალოდ მე ვისარგებლე ჩემი სტატუსით და ამ შემთხვევაში თანამდებობით, ვინაიდან ელჩს უარი ვერ უთხრეს, მე ვთხოვე კიდეც იგუმენს, ორჯერ ვიყავი ჩართული ერთხელ პატრიარქთან ერთად, მეორეჯერ უკვე პატრიარქისგან დამოუკიდებლად, ცალკე ვიზიტი შედგა ჩემი და ივერონის იგუმენმა, რომელმაც პატივი გამდოდა მითხრა, რომ რამოდენიმე წუთში საცავში შევიდოდი და ფოტოებს გადავიღებდი, ეს უფლება მოუწია. და იქვე გვითხრა, რომ ეს არ უნდა ყოფილიყო რაღაცა განსაკუთრებული დროის მანძილზე, ანუ სულ რამოდენიმე წუთი მქონდა, მაგრამ მე შემძელი გადამეგო ის, რაც მე ვფიქრობ უნიშნელოვანესია ჩვენი ახალი თაობებისთვის, აქ ინახებოდა უნიკალური ხელნაწერები, მათ შორის არის ექვთიმეს სეული, აი ხელნაწერი სახარება,
ერთიმენ ფასმენდელის სახარება, აი თქვენ შეგიძლიათ აქ იხილოთ, რომელიც არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი როგორც მეცნიერებისთვის და როგორც ათონისტვისთვის და ივერონისტვის ასევე ქართველებისთვის და ახალი თაობებისთვის. და აი თქვენ აქ ხედავთ ესეც უნიკალური ფოტოა თორნიკე ერისთავის ჯაჭვის პერანგს მეათე საუკუნე. ეს არის ის ადამიანი, რომელიც ხმით იცავდა საქართველოს ინტერესს და მან მერე ხმალი გადადო, ჩაიცვა სამოსელი, სასულიერო სამოსელი და ეკურთხა დიდ ლავრაში ბერად და იქვე აღესრულა სხვათა შორის და მინდა აღნიშნო, რომ თორნიკე ერისთავის განსაკუთრებული მეცადინეობით ასევე დაფუძნდა ივერონი, იმიტომ რომ მან მისი მთელი ავლადიდება, რაც გააჩნდა, შეწირა დიდ ლავრას, აი ამ უპირველესი მონასტრის დაფუძნებას ათონისტრაზე და ივერონის მონასტერს. ასევე თორნიკე ერისთავის დიდი მეცადინეობით ითარგმნა ოშკის სახარება, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო და გადაიწერა. ოშკის სახარება, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ესეთ ადამიანებზე იდგა და დგას დღესაც საქართველო. მართალია, შეიძლება დღეს მოდიპირობითად ვთქვათ, ჩვენ საზოგადოებას ესეთი დონის მოღვაწეები არ ყავს, მაგრამ ჩვენ დღესაც აი იმ ადამიანების დავთქვათ სიძლიერით, მათი სიწმინდით, დღესაც საზოგადოება, ქართული სტუდენტობა, ქართული საზოგადოება სწორედ აი ამ საყობით იკვებება, იმ სულიერი საყობით იკვებება, რასაც ქვია სწორედ ექვთიმე მთაწმინდელი, გიორგი მთაწმინდელი, თორნიკე ერისთავი და არა მარტო, ვინაიდან ქართველებს ამ მცირერიცხოვან ერს ყვავს დიდი სამაგალითო, როგორც სასულიერო, ასევე სამეცნიერო და საგანმანათლებლო მოღვაწეები, კულტურის სფეროს მოღვაწეები, რომლებიც ქმნიდნენ ქართულ რენესანსს, პირდაპირ კეთილ, რომელიც არასოდეს არაფრით ნაკლები არ იყო ბერძნულ, ბიზანტიურ რენესანსზე და არამარტო უნდაც ევროპულ რენესანსზე, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ შევქმენით განსაკუთრებული დაავადებათ ლიტერატურა, რომელიც უმნიშვნელოვანესია და თუნდაც ის რადგეს, რომ რუსთაველის არსებობა, მე ესე ვითხოვდი პირდაპირ, ჰომეროსის საგარე რუსთაველის არსებობა მსოფლიო ლიტერატურულ საგანძურში კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ ქართველები ვიყავით და ვართ სწორედ დიდი ევროპული რენესანსის ან კულტურული ცივილიზაციის ნაწილი. და ესე დავრჩებით. რა თქმა უნდა, ამას სხვანაირი შენახვა ჭირდება, ამას სხვანაირი წარდგენა უნდა ევროპაში, გარე მარტო ევროპაში, ზოგადად მსოფლიოში, იმიტომ რომ ის, რაც რუსთაველმა შექმნა მეთორმეტე საუკუნეში, პრაქტიკულად არის კიდე ერთი დასტური იმისა, რომ ქართველებს გვაქვს უნიკალური შანსი ვიყოთ დიდი ევროპული, აი დიდი ცივილიზაციის მნიშვნელოვანი ნაწილი. არა თქვა მცირე, არამედ მნიშვნელოვანი ნაწილი, ვინაიდან მე ხალ კითხულობდი ამას წინათ, გადავხედე, როგორც დასავლეთ ევროპის კურსდამთავრებულმა, ლიტერატურის და ენების კურსდამთავრებულმა, საგმირო ეპოსი ბეულფი ბრიტანული, კარგად მოგეხსენებათ, რომ ეს არის მეათე მეთერთმეტე საუკუნე. ჩვენ მეხუთე საუკუნეში უკვე შუშანიკის აი ეს წყინვალე შედევრი ჰქონდა და რაც ფაქტიურად კიდე წინაპირობა იმისა, რომ ჩვენ ადრეც ჰქონდა ესეთი ტიპის ალბათ ხელნაწერები, რაც არ შემორჩა, ლიტერატურული ძეგლები, აგიოგრაფიული ძეგლები, მაგრამ ის, რომ შუშანიკის წარმოება მეხუთე საუკუნით თარიღდება, ეს კიდევ გვაფიქრებს იმაზე, რომ ჩვენ უდიდესი კულტურული ცივილიზაციის ნაწილი ვართ ქართველები და ამას კიდე ერთხელ უნდა ახალი თაობის უფრო სერიოზული აი დაინტერესება ამით. იმიტომ რომ საიდან მოდივართ, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის, ვინაიდან ეს ყველაფერი დაკავშირებულია მაინც სწორედ აი ამ დიდ კულტურულ სივრცესთან, რასაც ავსებს ნაწილობრივ ათონისტთან. და რაც შეეხება ბოლოს, მინდა აღნიშნო პატრიარქის დამოკიდებულება სწორედ აი ამ ვიზიტთან ათონისტაზე, ივერონის მონასტერში. პირველად ნახე გუდმოხტილი პატრიარქი ივერონის ხატთან, რომელსაც თვალები ჰქონდა აცრებლებული. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ეს რამხელა ნატვრა აღსრულდა სასულიერო თაობების, ვინაიდან როგორც აღნიშნე, არც ერთ ქართველ პატრიარქთაგანს ივერონის მონასტერში მეათე საუკუნიდან ფეხი დადგმული არ ჰქონდა.
და სწორედ ჩვენმა პატრიარქმა უსმინეს მას ასრულა ქართულ პატრიარქთან ნაკრა და მეც ასე დავარქვიცით. ეს იყო მისი სულის გაზაფხული, წიგსქვი ანთონი პატრიარქის გაზაფხული და სწორედ გაზაფხული იყო. გაზაფხულის პერიოდში ჩავედით, ეს იყო 21 მაისი, სწორედ გაზაფხულის ყველაზე განსაკუთრებული თვე და ეს იყო პატრიარქის სულის გაზაფხული და მე ვფიქრობ, რომ მის სულში ეს ესე დარჩება მარადიულად, ვინაიდან პატრიარქმა გარდა იმისა, რომ თვითონ მოილოცა და განსაკუთრებული ამ შემთხვევაში ემოცია დატოვა ივერონში, ზუსტად ჩვენს მოგვცა იმის მაგალითი, რომ ზუსტად რა ესეთი ტიპის მსგავსი საერო შედარებით ნაკლები ხალხი ვიყავით, საერო პირები, მაგრამ მაინც ესეთივე რაღაც დიდი ემოცია დაგვეტოვებინა ივერონში, აი პატარა, მე ვიტყოდი, კარიბჭის მონასტერში, სადაც ივერონის ხატია დაბრძანებული. და პირდაპირ გეტყვით, ეს არის განსაკუთრებული ამ შემთხვევაში ადგილი ქართველებისთვის, ამიტომაც მინდოდა, რომ აი ამ ადგილის შესახებ ეს ფოტოები, ეს მცირე მოგონება, რაც მე ძალიან მარტივად სულ რაღაცა რამოდენიმე დღეში დავწერე და ძალიან ვეცადები, ეს ყოფილიყო მოგონება და არა თქვათ რაღაც ანალიზი მეცნიერული და ასე შემდეგ, ათონის ფტასთან დაკავშირებით და ზოგადად ივერონის, უფრო სწორად კონკრეტულად ივერონის ხატთან მიმართებაში. ასე რომ ეს წიგნი მინდა მე გადავცე და სხვათა შორის არა ერთი ცალი, რამოდენიმე ცალი მინდა გადავცე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, ლექტორს უკვე გადავეცი და მინდა რომ ინახებოდეს იმ ბიბლიოთეკაში, სადაც ქართული საზოგადოების ახალი თაობის წარმომადგენლები, ყველაზე დიდი სიმდიდრე ჩვენი გენოფონდის სტუდენტები ისწავლიან და შეგადაშიქ თუნდაც ერთი სტუდენტიც რო დაინტერესდეს და ნახოს თორნიკეების და ჯაჭვის პერანგი, მე ვფიქრობ, რომ ამ წიგნს თავის მისია და თავის ფუნქცია ამ ალბომს შესრულებული ექნება. ასე რომ დიდი სიამოვნებით მინდა რომ ეს წიგნი გახდეს ნაწილი იმ ბიბლიოთეკისა, რომელსაც უდიდესი ადგილი უჭირავს უნივერსიტეტის ლიტერატურულ საგანძურში, იმიტომ რომ აქ ინახება დაახლოებით 3 მილიონზე მეტი რარიტეტი, უნიკალური წიგნები, ბატონ ზურაბს რო ველაპარაკე, არ მითხარ, რომ უკვე დაახლოებით იწყება, დაწყებული აქვს მთელი ეს და აღწერა ამ წიგნების, რა თქმა უნდა, ამას დიდი ხანი ჭირდება, შეიძლება 10 წლეულებს დაჭირდეს, მაგრამ ის, რომ აი ესე ურლიან უნივერსიტეტის ბიბლიოთეკას, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული ადგილი, სადაც შეიძლება სწორედ ესეთი განსაკუთრებული წიგნები არსებობდეს და ინახებოდეს სტუდენტებისთვის.